მოგესალმებით უყურებლოს ჩემ გარგებობ, ეს არის თემურ გვარაძე, ეს კი ჩემი შემდეგი ვიდეო ტანკი ონლაინისა, დღეს ძალიან განსხვავებული ვიდეო გვექნება, ასე რომ მოემზადეთ. დღეს უბრალოდ ვიდეოში ნახავთ საინტერესო მომენტებს, გოლდებს და თვითონ ჩელენჯის პროგრესს ასე თუ ისე. დღეს Let's Play-ს ვერ გადავიღებდი იმის გამო, რომ ნუ 1 აპრილი არის და გოლდები იყრება, ასე რომ არ მინდოდა რომ გოლდები გამემაზა, არც ჩელენჯის პროგრესი მინდოდა გამემაზა და გადავწყვიტე რომ ამ ტიპის ვიდეო შემოგთავაზოთ დღეს. ასევე ალბათ შეამჩნევდით რომ შოპში ვიყიდე ბანდლი, რომელსაც მოყვა 15 კონტეინერი და ეს სასაცილო ფერი, ანუ ეს 1 მარტის special item-ი იყო ასე თუ ისე garaში, არც კიდე რამდენი ხანი დარჩება, მაგრამ ნუ თუ მოგწონთ, შეგიძლიათ დაითრეთ, ჯერ კიდევ გაქვთ დრო. რაც შეეხება მთავარ ივენტს War of Thrones, ნუ დაწყებული არის, მოთამაშეები უკვე განაწილდნენ ფრაქციებში, მე ვარ ამ ფრაქციაში, როგორც ხედავთ ახლა თქვენ ეკრანებზე. და რა ვიცი, მიდის ეგრეთ წოდებული ომი ტრონისთვის, რა ტრონისთვის არ ვიცი, მაგრამ ნუ ომი მიდის. ალბათ გახსოვს რომ წინა ვიდეოში ვთქვი რომ შემდეგ ჩელენჯზე აუცილებლად მოიმატებ და შაფტის რეზისტები და მართლაც ასე არის, უკვე ხალხი მოძრავს შაფტის რეზისტებით, ბევრი მოთამაშე უკვე მოძრავს თვითონ შაფტით და ამ დროინდ რომელსაც მე აქტიურად ვიყენებ და ნუ რა ვიცი, ჩემი წინასწარ მეტყოლება ასე თუ ისე ახდა. რაც შეეხება თვითონ ჩელენჯს, ჩელენჯის სტარების რაოდენობა როგორც დაგვირნენ ვიდეო ბლოგში დაიკლო, 2000-დან ჩამოვიდნენ 1750-ზე და როგორც წინა ვიდეოში გითხარით, პრიზი ჩელენჯისა არის გრომი XT და გრომი პრაიმი, რომელიც არის სულ ახალთახალი სკინი. ამ ჩელენჯების შესრულების დროს ასე თუ ისე მეგონა რომ ყველაფერი კარგად მიდიოდა, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა ისევ დაბრუნდა. თამაში სერიოზული ლაგები არის დღეს, არ ვიცი ეს გოლდების გამო არის თუ ოვერდრაივების გამო, რომელიც ახლა მომავალში იგეგმება, ნუ არ ვიცი, მაგრამ რომელიღაცა ჩელენჯზე ზუსტად იგივე პრობლემა იყო, პინგის პრობლემა კონკრეტულად. და რა ვიცი რა, დღესაც ძალიან შეიმჩნეოდა პინგის ავარდნა დავარდნა და ძალიან მიშლიდა თამაში ხელს. ნუ ძალიან სამწუხარო თემა იყო, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, broken game, რა ვერაფერს ვერ უშველი მაგას. იმედია ამ ყველაფერი გამოსწორდება ხვალინდელი დღისთვის და ჩაოლებრივად გავავრცელებ უკვე ჩელენჯების შესრულებას ყველანაირი ხარვეზის გარეშე. მაქსიმალურად ვეცდები რომ ჩელენჯები ძალიან სწრაფად დავამთავრო. ნუ დღეს ძალიან სახალისო იყო ამ ჩელენჯების შესრულება, იმიტომ რომ ნუ походу გოლდები იყრებოდა ტურში ძალიან ხშირად და ეს გოლდები და სტარები ძალიან სახალისო და სამხიარულო თემა იყო. მე-11 stage-ის ძალიან მაგარი ფერი გავხსენი და მიხარია, რამე თუ ფრაქციის ფერები წაგვერთმევა და ზუსტად მე-11 stage-ის ფერი გავს ძალიან ჩემი ფრაქციის ფერს. დღეისათვის კი სავარაუდოდ ალბათ სულ ეს იყო. ნუ მონტაჟზე ძალიან გთხოვთ არ დამცინოთ ამ ტიპის ვიდეოს, ესეთი მონტაჟი ჭირდებოდა, რავი, მაქსიმალურად ვეცადე რომ საინტერესო და კარგი მომენტები ჩამესვა. და რა ვიცი, თქვენთან იყო თემურ გვარაძე, წარმატებები ყველა ფრაქციას და წარმატებები თქვენ ჩელენჯებზე. გისურვებთ გრომ პრაიმს. აბა ჰეი.